ახალი ინფრასტრუქტურა გადახურული ყველის და ხორცის სექციები და ბოსტნეულისთვის გამოყოფილი სივრცე 8 თვის შემდეგ ბოდბის საკვირაო ბაზარი გაიხსნა. ისტორიული ბაზარი, რომელიც უკვე საუკუნეზე მეტ სიცვლის სიაფით გამოირჩევა და აქ პროდუქტის გადასაყიდად და შესაძენად რეგიონის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტიდან ჩადიან. როგორ გამოიყურება ბოდბის საკვირაო ბაზარი, ჩვენი სიუჟეტი. Რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ბოდბის საკვირაო ბაზარი განახლებული ინფრასტრუქტურით გაიხსნა. პანდემიის გამო მარტში დაიკეტა და მას შემდეგ უფუნქციოდ იყო დარჩენილი. სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. პროექტის ფარგლებში გადაიხურა ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სავაჭრო დახლები. ხორცისა და ყველის სექციები კი დახურულ სივრცეში განთავსდა. ბოდბის საკვირაო ბაზარში დაცულია ყველა სანიტარულ ჰიგიენური ნორმა, რომელიც COVID-19 საწინააღმდეგოდ არის გათვალისწინებული. დღევანდელი დღენამდე მნიშვნელოვანია არა მარტო სიღნაის მუნიციპალიტეტის თვითონ კახეთისთვის და შემიძლია თქვა რომ დასავლეთ საქართველოს მოსახლეობა სარგებლობდა ბოდბის ხევის ბაზრის კეთილდღეობით. ჩამოდიოდნენ იმერეთიდან, სამცხე-ჯავახეთიდან, აჭარიდან. ეს არის ერთ-ერთი უძველესი ბაზარი საქართველოში, ინარჩუნებს იმ ტრადიციას, რომელიც ესე საუკუნეზე მეტი ხანი აგრძელდება. კლიად რეგიონისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაზარი არის და შესაძლებლობა ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც შრომობს და თავისი შრომით მოყავს სოფლის მეურნეობის პროდუქტები, შესაბამისად მოახდინოს მათი რეალიზება. განსაკუთრებით აისახება ჩვენი რეგიონის ეკონომიკაზე. მოგეხსენებათ, ეხლა კახეთში არის ასე ვთქვათ ოქროს სეზონი, ყველა უკვე მოიწვის მოსავალი და ეხლა შესაძლებლობა არის რომ გამოვიდეს და გაყიდოს თავისი ფერმერმა გაყიდოს თავისი მოსავალი. ბოდბის საკვირაო ბაზარში მოვაჭრეები რამდენიმე მუნიციპალიტეტიდან ჩადიან. აქ ბაზრობა კვირაში ერთხელ იმართება. 3 საათიდან იწყებენ. როგორც ცნობილია, კახეთში ეს ყველაზე იაფი და მრავალფეროვანი ბაზარია. ამ ბაზრის გარეშე ჩვენი რაიონის სიცოცხლე არ იქნება. სოფლის მეურნეობის პროდუქტები გლეხს რომ მოჰყავს, იმას რეალიზაცია უნდა გაუკეთოს გენერალ. ხო. ჭარბი რაც ექნება გამოიტანს, გახკიდის და სხვა რამეს კიდე იყიდის. ბაზარში რომ მოვედი ცოტა აგე მეუღლეს რომ თეთრი მჭადის ფილია გასაკეთდი, ის გავყიდეთ. შემოსავლის წყარო იქნება, მაგრამ ეს საკმარისი ხوار არის, გავაკეთეთ ერთი თუმანი. რა ამით რა გამოიტანს? ბოდბის საკვირაო ბაზარი ერთ-ერთი ისტორიული სავაჭრო ობიექტია კახეთში. იგი 1902 წელს გაიხსნა. აქ სავაჭროდ საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან ჩამოდიოდნენ.